ევროპა დემოკრატიის დაცვის ახალ სტრატეგიაზე გადადის. ევროპული დემოკრატიის ფარი. ასე ქვია ახალ პროექტს, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების, მედიისა და მოსახლეობის მედეგობის გაძლიერებას გულისხმობს. მთავარი მიმართულება ევროპაში დეზინფორმაციასთან ბრძოლა, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების დაცვა და დამოუკიდებელი მედიის გაძლიერება. მიზეზად ევროკომისიაში პოლიტიკურ კონფრონტაციას, რეგიონალურ და საერთაშორისო კონფლიქტებსა და სწრაფ ტექნოლოგიურ ზრდას ასახელებენ, რომელმაც სარგებელთან ერთად ბევრი საფრთხე მოავლინა დემოკრატიაზე გაძლიერებული თავდასხმების ფონზე. მათ უკან ბრიუსელში ნათლად ხედავენ ავტორიტარულ რეჟიმებს, რომლებსაც დემოკრატია სამიზნეში ჰყავთ ამოღებული. დემოკრატია თავისუფლების, კეთილდღეობისა და უსაფრთხოების ფუნდამენტია. ევროპული დემოკრატიის ფარი გააძლიერებს იმ საკვანძო ელემენტებს, რომლებიც მოქალაქეებს აძლევს საშუალებას იცხოვრონ საერთო დემოკრატიული ღირებულებების პირობებში ყოველდღიურად. ეს კი მოიცავს სიტყვის თავისუფლებას, დამოუკიდებელ მედიას, მედეგ ინსტიტუციებს და აქტიურ სამოქალაქო საზოგადოებას. ესაა ევროპის ძალა და ჩვენ უნდა გავზარდოთ ჩვენი კოლექტიური შესაძლებლობა, რათა დავიცვათ ის ყველანაირ დროში. ლიბერალური დემოკრატია დაარტყმის ქვეშაა. ჩვენ ვხედავთ კამპანიებს, მათ შორის რუსეთისგან, რომელიც მოწყობილია იმისთვის, რომ მოახდინოს ჩვენი მოქალაქეების პოლარიზება, ძირი გამოუთხაროს ნდობას და დააბინძუროს პოლიტიკა ჩვენს ქვეყნებში. ევროპული დემოკრატიის ახალი ფარი არის პასუხი, რომ დავიცვათ ჩვენი დემოკრატიის მთავარი ინგრედიენტები. თავისუფალი მედია, ფაქტებზე დაფუძნებული დებატები და სამართლიანი არჩევნები. თუ გსურს დემოკრატიამ გაიმარჯვოს, ის უკეთ უნდა დავიცვათ. ევროპული დემოკრატიის ფარი საინფორმაციო манипуляციასა და დეზინფორმაციას სხვადასხვა გზით გაუმკლავდება, მათ შორის ონლაინ და ოფლაინ. აქცენტი გაკეთდება ევროპის მოქალაქეების მედია წიგნიერების გაზრდაზე, განსაკუთრებით კი ახალგაზრდებში. შემუშავდა ახალი სტრატეგია სამოქალაქო სექტორის გაძლიერებისთვის. ამ მხრივ კომისიაში ხაზს უსვამენ თითოეული მოქალაქის როლს, რომელიც დემოკრატიის გაძლიერებაში აქვთ. კომისიამ ერთობლივად დაამტკიცა ევროპული დემოკრატიის ფარის პროექტი, ისევე როგორც ევროკავშირის საკომუნიკაციო სტრატეგია სამოქალაქო საზოგადოებასთან დაკავშირებით. ჩვენ ცხოვრობთ ძალიან სწრაფი გეოპოლიტიკური ცვლილებებისა და ტექნოლოგიური ტრანსფორმაციის ეპოქაში. ნათლად შეგვიძლია დავინახოთ, რომ ჩვენი დემოკრატია ზეწოლისა და დარტყმის წინაშე დგას. 4 წელი შესრულდება მას შემდეგ, რაც რუსეთმა სრულმასშტაბიანი აგრესიული ომი მოიწყო უკრაინის წინააღმდეგ. გაცილებით დიდი ხანია უტევს ევროპულ კავშირს ჰიბრიდული შეტევებით, საინფორმაციო манипуляციისა და ჩარევის გზით. ამ საფრთხეებზე საპასუხოდ უნდა გავაძლიეროთ ნდობა ჩვენი დემოკრატიის მიმართ. ევროპული დემოკრატიული ფარი სამ საყრდენზე დგას. დაიცვას ჩვენი საინფორმაციო სიფრთხე, გააძლიეროს დემოკრატიული ინსტიტუციები და გააძლიეროს ჩვენი საზოგადოებრივი მედეგობა. როდესაც ონლაინ სიფრთხეში ინფორმაციის კეთილსინდისიერებაზე ვსაუბრობთ, უკვე გვაქვს სოლიდური ჩარჩო, ციფრული სერვისებისა და ხელოვნური ინტელექტის აქტების სახით. სწორედ მათზე დავაშენებთ საინფორმაციო სივრცის უსაფრთხოებას, ინციდენტებზე რეაგირებისა და კრიზისებზე პასუხის პროტოკოლით, რათა ჩვენი პასუხი იყოს სწრაფი და კოორდინირებული. ასევე რაც შეიძლება ფართო და საზღვრებს შორისი. ვიმუშავებთ იმაზე, რომ მოვახდინოთ დეზინფორმაციის დემონეტიზაცია, ასევე დეზინფორმაციული კონტენტისთვის რეკლამიდან მიღებული შემოსავლის შეზღუდვით. ვაძლიერებთ ფაქტების გადამოწმების შესაძლებლობებს. ვაფართოვებთ ევროპული ციფრული მედიის ჰაბებს, რათა მონიტორინგის ახალი შესაძლებლობები შევქმნათ. ეს კი დაგვეხმარება პანევროპული დამოუკიდებელი ქსელების ანალიზში, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ასევე განვაახლებთ რეკლამირების წესებს და ახალ როლებზეც ვკონცენტრირდებით, როგორიცაა ეგრეთ წოდებული ინფლუენსერები. მედიის მედეგობის პროგრამა ევროპული ფონდებიდან გაძლიერდება. მეორე საყრდენი სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების უზრუნველყოფაა. დემოკრატიის კიდევ ერთი საფუძველი ძლიერი და აქტიური სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენი სტრატეგია კოორდინირებულ და ეფექტურ მხარდაჭერას გულისხმობს. ახალი სტრატეგია ევროკავშირის წევრობის კანდიდატებსა და პოტენციურ კანდიდატებსაც შეეხებათ. ნაბიჯები გაძლიერდება როგორც ეროვნულ დონეზე, ისე გაფართოების პაკეტში მყოფ ქვეყნებთან მიმართებითაც. ამ მხრივ მოლდოვაში ჩატარებული არჩევნები და იქ რუსულ დეზინფორმაციულ კამპანიასთან წარმატებული ბრძოლა სახელმძღვანელოდ გამოიყენება. Let me be clear also, our candidate and potential candidate countries will not stand on the sidelines. მსურს მკაფიოდ აღნიშნა, რომ ჩვენი კანდიდატი და პოტენციური კანდიდატი ქვეყნები არ დარჩებიან ამ ხაზის მიღმა. ისინი იქნებიან მნიშვნელოვანი პარტნიორები იმ ნაბიჯებში, რომელსაც გადავდგამთ. ევროპული დემოკრატიის ფარი არ ეხება მხოლოდ ჩვენი ღირებულებების დაცვას ჩვენსავე საზღვრებში, არამედ მის მიღმაც, რადგან დემოკრატია არ აყვავდება იზოლაციაში. ის უფრო ძლიერი, უფრო უსაფრთხო და უფრო მედეგი იზრდება მაშინ, როდესაც გარშემორტყმულია სხვა დემოკრატიებით.
ჩვენ უკვე დღეს გვაქვს ევროკავშირის პირველი სტრატეგია სამოქალაქო საზოგადოებისთვის, რომელიც ასახავს იმ ადამიანების მნიშვნელოვან როლს, ვინც დემოკრატიას აცოცხლებს. სამოქალაქო საზოგადოებებს უნდა შეეძლოთ თავისუფალი საუბარი, უსაფრთხო პირობებში მოქმედება და წვდომა იმ მხარდაჭერაზე, რომელიც განვითარებისთვის ესაჭიროებათ. როდესაც სამოქალაქო სივრცე ირყევა, ჩვენ ვიცით, რომ ამ დროს უსტდება დემოკრატია. მომავალ წელს ჩვენ ავაშენებთ ახალ სამოქალაქო პლატფორმას, რომლის ფარგლებშიც სამოქალაქო საზოგადოებას პირდაპირ ევროკომისიასთან შეეძლება საუბარი ევროპულ უფლებებსა თუ ღირებულებებზე. დაფინანსება არის დამოუკიდებელი სამოქალაქო საზოგადოების მთავარი საყრდენი. ეს სტრატეგია კი ხაზს უსვამს ევროპულ ფონდებზე ხელმისაწვდომობას. დემოკრატიის დაცვა გრძელი თამაშია. ეს არაა დანიშნულების ადგილი, ეს პროცესია. საფრთხეები არსად წავა. ეს არის რეალობა, მაგრამ კოორდინირებული ძალისხმევა, ინვესტიციები და ქმედითი ნაბიჯები დაეხმარება დემოკრატიას და სტაბილურობას შემდეგი თაობებისთვის. ჩვენ შეგვიძლია შევხვდეთ ევროპის წარსულს ან პუტინის რუსეთს, რომ გავიხსენოთ თუ რას ნიშნავს ცხოვრება დემოკრატიის გარეშე. ეს ლამაზი სურათი ნამდვილად არ არის. დეზინფორმაცია, ალგორითმული манипуляცია, ფინანსური ზეწოლა მედიაზე, ხელოვნური ინტელექტის ხელსაწყოები. ახლა ემუქრება ჩვენს დემოკრატიებს. უნდა დავიცვათ ფუნდამენტური უფლებები. თავისუფალი არჩევნები, მედია თავისუფლება, უსაფრთხო სამოქალაქო სივრცე. ეს უბრალოდ ღირებულებები არ არის. ეს თავდაცვის პირველი ხაზია. სწორედ ამიტომაც წარვადგენთ ამ პაკეტს. საინფორმაციო ეკოსისტემის გაჯანსაღება, სამოქალაქო საზოგადოებისთვის ძლიერი ინსტრუმენტების მიცემა და არჩევნების მიმართ ნდობის უზრუნველყოფა. ის ამოცანებია, რომლებიც ბრიუსელმა დემოკრატიის გასაძლიერებლად დაისახა. ევროკომისიაში ახალი საკომუნიკაციო სტრატეგია რამდენიმე კვირის წინ დაანონსდა, რომელიც სტრატეგიულ კომუნიკაციებში ცვლილებებს გულისხმობს, ჰიბრიდული და მავნე თავდასხმების საპასუხოდ ევროპის კონტინენტზე.